რუსთავის მერია სადა ქართულოც ნებაშორის თვითმართველობის ინიციატივით გამართული მოლაპარაკება უშედეგოდ დასრულდა. 19 აგვისტოს დაგეგმილ კოალიციის აქციასთან დაკავშირებით პოზიციას არც ერთი მხარე ართმობს. მერიამ ქართულოც ნებას მათ მიერ პირველ განცხადში მითითებულ ერთ-ერთ მისამართზე მეგობრობის გამზირზე მისცა რეკომენდაცია, თუმცა კოალიცია შეთავაზებას არ ითვალისწინებს. მიზეზი აქციის შარტავას მოედანზე გასამართად სააგიტაციო პროცესის დაწყება არაც გარკვეულ ხარჯებთან არის დაკავშირებული. მეგობრობის გამზირზე, რომელსაც მერია ბოლო რეკომენდაციით მიუთითებს, ქართულოც ნებას პირველ ჯერზე უარი იქმნება. მიმდინარე სარეკონსტრუქციო სამუშაოების გამოუთხრეს, რის შემდეგაც კოალიციამ აქციის გამართვის ადგილად ჩარტავას მოედანი დაასახელა. მერიაში აცხადებენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ კოალიცია რეკომენდაციებს არ გაითვალისწინებს, პასუხისმგებლობა აქციის ორგანიზატორებს დაეკისრებათ და პროცესი კანონის ფარგლებში მოექცევა. ჩვენ თანახმა ვიყავით ორი დღის განმავლობაში შეგვეჩერებინა სარემონტო სამუშაოები მეგობრობის გამზირზე და დაგვეთმო მოსახლეობის ინტერესებიდან გამომდინარე კოალიციისთვის ეს ტერიტორია. გაითვალისწინებენ თუ არა საბოლოო რეკომენდაციას ჩვენსას, ეს უკვე კოალიციაზე არ დამოკიდებული. ისინი გვეუბნებიან, რომ ჩვენ ვერ უზრუნველყოფთ ამ აქციის უსაფრთხოებას და პასუხისმგებლობას გვაკისრებს ჩვენ კოალიცია ქართულ ოცნებას. მინდა გავმარტო, რომ რუსთავის მერია არის ვალდებული უზრუნველყოს ეს აქცია და კოალიცია ქართული ოცნება აუცილებლად 19 აგვისტოს 19 საათზე შარტავას მოედანზე გამართავს დაგეგმილ აქციას.